Virtual private network. ოღონდ აქაც პატარა ნიუანსია ერთი ესეთი, რომ უფასო VPN-ს თუ გამოვიყენებთ, უფასო VPN-ები ყიდიან მერე ამ ინფორმაციას, რომ ვიღაცა უფასო მაგიტოა. ხო, უფასო მაგიტოა, რომ მიგიზიდონ შენ, რაღაცა ინფორმაცია გაუზია, რომ ის გაყიდის მარკეტინგული მიზნებისთვის და მარკეტინგისთვის ყიდიან ხოლმე მესამე მხარეზე. ჩემი რჩევა რაც იქნება, ანუ ბაზარზე არის ძალიან კარგი malware ესეთი VPN-ი, რომელიც ღირს 5 ევრო თვეში, არ არის ახლა იმხელა ფასი, ხო, რომელიც არ ითხოვს თქვენს რამე იდენტიფიცირებას, რომ აი მაინც და მაინც ნინო ხარ თუ გიორგი ხარ თუ რაღაცა შეგიძლია პავლეს სახელით დაარეგისტრირო და გამოიყენო ეს malware-ი ესე. შვედური კომპანია, ისეთი. სანდოობა უკვე ჩემში გამოიწვია. ხო, შემოწმებულია სანდოობა მისი. ოღონდ უფასო ვერსიაც არა აქვს, ეგ არის ყველაზე საინტერესო ამ მალვედის, ან იხდი 5 ევროს, ან არ გაქვს ეს მალვედი. და ნუ ახლა ბაზარზე ძალიან ბევრი VPN კლიენტია და ბევრი VPN-ია, მაგრამ ყველა სანდო არ არის, ცხადია და ნუ უფასოებისგან თავი შევიკავოთ.